როგორ უნდა დაიცვას თავი მომხმარებელმა და რა შემთხვევაში როდის და ვის უნდა მიმართოს, თუ კი თulis რომ მისი უფლებები ირღვევა. მოკლედ ბოლო რამდენიმე დღეა საქართველოში მომხმარებელთა უფლებების დაცვის პირველი საერთაშორისო კვირეული მიმდინარეობს. კვირეულის ფარგლებში მარეგულირებელი უწყებები მომხმარების უფლებების დაცვის მიმართულებით განხორციელებულ რეფორმებზე, შედეგებზე და გამოწვევებზე საუბრობენ. აქედან გამომდინარე, რახან თემა ადამიანის და მომხმარების უფლებების დაცვას ეხებოდა, სტუმრად დავპატიჟეთ სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია დილამ შვიდობის. აი ხვალ უკვე დასრულდება, ხომ? აი ეს პირველი საერთაშორისო კვირეული და როგორი იქნება დასკვნა, რა სიახლე ექნება მომხმარებლებს მათი უფლებების დაცვის სასარგებლოდ. მივესალმები ტელემაყურებლებს როლებში, იმედის საიუბილეო ღონისძიებებს და იუბილეს გილოცავთ. დიდი მადლობა. ასე თქვათ, თქვენი იუბილეს აღნიშვნის ფარგლებში ტელეკომპანია იმედში დავსარგებლობა ამ შემთხვევით. წარმატებებს გისურვებთ, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი სირთულე გადალახა იმედმა, მიხარია რომ დღეს ობიექტურ სიტყვას ამბობს ქართულმა უწყებლობაში და დარწმუნებულია რომ ყოველთვის ესე იქნება. მადლობა. რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვას, ესეთი მასშტაბით და ესეთი, ასე თქვა, ტიპის ღონისძიება მართლაც პირველად იმართება, იმიტომ რომ ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებზე მომუშავე ყველა, ასე თქვა, მარეგულირებელი უწყება პლუს რუსეთის ეროვნული სააგენტო გაერთიანდა და ერთობლივად ვაკეთებთ ამ ღონისძიებას, საიდან გამომდინარეც მასშტაბები, რა თქმა უნდა, უფრო ფართოა და უფრო ყოვლისმომცველია. შესაბამისად ჩვენს უწყებებთან ერთად ჩართული არიან შესაბამისი ომბუდსმენებიც, როგორც ენერგეტიკის, ასევე კომუნიკაციების რეგულირების მიმართულებით, არის საინფორმაციო ხასიათის და პლუს არის კონკრეტული ტიპის ღონისძიებებიც, როგორიც არის შეხვედრები მომხმარებლებთან, მათთვის სიახლეების გაცნობა, მათი საჭიროებების მოსმენა და შესაბამისი განმარტებების გაკეთება. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ მომხმარებლებთან შეხვედრები და მათი პრობლემების, ასე ვთქვათ, მოგვარება. თქვენი შემაჯამებელი აი ამ სტატისტიკური მონაცემებიდან ერთი ძალიან საინტერესო მონაცემები ამოვიკითხე. 2014 წლიდან დღემდე კომისიაში შემოსულია 19,868 განცხადება საჩივარიო. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით მიღებული 10,000-ზე მეტი გადაწყვეტილება. 2014 წლიდან დღემდე სემეკის მიერ ჩამოწერილია 25 მილიონ ლარზე მეტი, მათ შორის მხოლოდ 2022 წელს ჩამოწერილი თანხების ჯამი 1,254,818 ლარია. აქედან ბუნებრივი გაზის სექტორი 730,000-ზე მეტი, წყალმომარაგების სექტორი 388,319 ლარი და ელექტროენერგეტიკის სექტორი 166,266 ლარი. აქ ციფრები საკმაოდ საინტერესოდ გამოიყურება, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს პირველ სტატისტიკასთან დაკავშირებით. თუ კი კომისიაში შემოსულია 19,868 საჩივარი. ეს საჩივარი არის მომხმარებლის საჩივარი კომპანია მარეგულირებლის მიმართ, ხო მართალია? ამ შემთხვევაში გამოდის, რომ 10,000-ზე მეტი ადამიანი მართალი იყო კომპანიასთან. რა თქმა უნდა. ესე იგი, პირველ რიგში რატო 2014 წლიდან, იმიტომ რომ სწორედ 2014 წელს შეიქმნა სემეკში მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეპარტამენტი, ეს არის საჩივრების დეპარტამენტი, რომელიც იხილავს შესაბამის შემოსულ განცხადებებს. ესე იგი, ნახევარზე მეტი ეს არის მომხმარებლის სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილება, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელი იყო სწორი, როცა უჩივლა მან სემეკში კომუნალურ კომპანიას. ამ 10,000-ის გარდა არის კიდე განცხადებები, სადაც ნაწილობრივ დაკმაყოფილდა მომხმარებელთა, ასე თქვათ, მოთხოვნები არის, რომ რაღაცა ნაწილი ექვემდებარება ჩამოწერას, იგივე თქვათ, ზედმეტად დარიცხული თანხა ან ხანდაზმული თანხა, რაღაცა ნაწილი რჩება გადასახდელი მომხმარებელს. ან არის შემთხვევები, როცა მომხმარებელს გონია, რომ ან თქვათ, მისი მრიცხველი იტყუება, ან დარიცხვა არის არასწორად გაკეთებული, შემოდის მისი განცხადება სემეკში, ვსწავლობთ, თქვათ, იგივე ხდება მრიცხველის შემოწმება, დარიცხვის სწორი შემოწმება და არ მართლდება მომხმარებელი, ამასაც ვაცნობებთ ჩვენ, ანუ შესაბამისი არგუმენტირებული გადაწყვეტილება იწერება კომისიისა და შესაბამისი გარემოებებიც მიეთითება. რა თქმა უნდა, მომხმარებელს შეუძლია ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ერთი თვის ვადაში გაასაჩივროს სასამართლოში და რაღაც
რაღაცა ნაწილი ძალიან მცირე, მაგრამ მიდის სასამართლოში. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? აი სემეკის მხრიდან თუ კი მარეგულირებელი ელექტროენერგიის დაუშვათ გაზის სექტორის ან წყალმომარაგების კომპანია არღვევს მომხმარების უფლებას. თქვენთან ისინი საყვედურს იღებენ თუ თუნდაც აი ამ კვირეულის ფარგლებში რა გადაწყვეტილება იქნება? ძალიან კარგი კითხვაა, როცა ჩვენ ვაკვირდებით და რაღაცა ტიპის დარღვევებს აქვს შესაბამისად მასიური ხასიათი, იქ ჩვენ ორ გადაწყვეტილებას ვიღებთ. ერთი, თუ რამე წესში დასახვეწია მარეგულირებელ ნორმებში ვხვეწავთ ამას და ვიღებთ ასე თქვათ წესში ცვლილებას ან დამატებას და მეორე, თუ წესი სწორად არის, გამართულად არის ყველაფერი და კომპანია არღვევს მასიურად მომხმარებელთა უფლებებს, ეს შემთხვევაში ვიყენებთ ჯარიმას. ჯარიმები გაიზარდა ძველი კანონმდებლობით მაქსიმუმ 5000 ლარი იყო, რომლის დაკისრების უფლებაც ჰქონდა ჩვენ. ახალი კანონმდებლობით 5-დან 75000 ლარამდე გვაქვს და გაორმაგებაც არის, როცა ერთი და იგივე დარღვევა მეორდება. და გამოვიყენეთ კიდეც ჩვენ იგივე თქვა გახსოვთ არასწორი დარიცხები, როცა იყო თელასის და თელმიკოს მიერ, როცა ახალშემოსული იყო ეს კომპანია და ბაზებში ჰქონდათ მათ გარკვეული ხარვეზები, ორივე კომპანია დაჯარიმდა ჩვენს მიერ GVP ყავს თავის დროზე დაჯარიმებული გარკვეული ტიპის დარღვევების გამო და ასე შემდეგ. ანუ როცა ვხედავთ რომ მომხმარებელთა უფლებების დარღვევას აქვს ადგილი არა ერთჯერადად, არამედ რაღაცა ასე თქვათ სისტემურად, ესეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ადმინისტრაციული სანქცია იქნება ყოველთვის გამოყენებული. ნუ მნიშვნელოვანია რომ მაყურებელს უთხრათ რომ თქვენი საჩივარი ბაჟის და რიცხვის გარეშე იქნება განხილული და ჩვეულებრივად შეგიძლიათ უბრალოდ განცხადება შეიტანოთ და ამ თქვენ პრობლემას განიხილავენ. საინტერესო სტატისტიკა იყო, რომელი დარღვევა უფრო მეტად ჭარბობს და ეს დარღვევები რა იწვევს ამ დარღვევებს. ჩვენთან საკითხების განხილვა არის ძალიან მარტივი და დროში მაქსიმალურად სწრაფი. დაახლოებით 2 წლის წინ გავამარტივეთ კიდეც დავების განხილვის წესი და როცა ესეთი ტიპიური ხასიათის განცხადება ან საჩივარი შემოდის, ამას კომისიის ხდომაზე გატანის გარეშე უწყვეტავთ, ანუ დეპარტამენტი, რომელიც მე ვახსენე საჩივრების დეპარტამენტი იხილავს ამას, ამზადებს გადაწყვეტილებას, ელექტრონულად გვიტვირთავს კომისიას და კომისიაც ელექტრონულად ვაწერთ ხელს, რომ არ დაველოდოთ კვირიდან კვირამდე კომისიის ხდომას. რომ სწრაფად მივიღოთ გადაწყვეტილება. ეს ერთი, მეორე, ბაჟის გარეშეა ჩვენგან სასამართლოსგან განსხვავებით, ანუ პრაქტიკულად ჩვენს ნაწილში ჩვენ ვართ დავის გამხელველი პირველი ადმინისტრაციული ორგანო, სადაც ბაჟის გარეშე შეუძლია გაასაჩივროს და გადაწყვეტილება დაიჭიროს ხელში მომხმარებელმა. და თუ არ აკმაყოფილებს ჩვენს ვერ მიღებული გადაწყვეტილება, მაშინ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ერთი თვის ვადაში შეუძლია გაასაჩივროს სასამართლოში. რაც შეეხება კითხვის მეორე ნაწილს, როგორც წესი ორი ტიპის ასეთი ყველაზე მასიური საჩივრები შემოდის ჩვენთან. ერთი ეს არის თანხებთან დაკავშირებული, ანუ დარიცხვის სწორესთან დაკავშირებული და მეორე აღრაცვის ხელსაწყოების, ანუ მრიცხველების შემოწმებასთან დაკავშირებული, ესე თქვათ, ეჭვები როცა აქვთ მომხმარებელს, ყველა შემთხვევაში, ანუ თუ მრიცხველს ეხება საკითხი, მრიცხველი მოიხსნება, ილუქება ჩვენს მიერ დადგენილი წესით, მიდის ოფიციალური ექსპერტიზის ორგანოში, სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროში, მოწმდება მრიცხველი, იდება დასკვნა, ისე რომ ვისი მრიცხველია სახელს და გვარს ვერ ხედავს, ვერ შემოწმებული, ვერც ასე თქვათ კომპანია, რომელმაც მოხსნა და ასე შემდეგ და იქიდან გამომდინარე მე უკვე ხდება იდენტიფიცირება მრიცხველი ცნობილებით აღრიცხავდა თუ არა. და ამაზე დაყნობით მე წესი გვაქვს ჩვენ შემუშავებული და ამ წესის მიხედვით ხდება კორექტირება. წინა პერიოდში მოხმარების საშუალო მოხმარების მიხედვით დარიცხვა თუ თქვათ მრიცხველი არასწორად აღრიცხავდა ან შემდგომ პერიოდში მოხმარებაზე ხდება დაკვირვება და ასე თქვათ წინა პერიოდის მოხმარებაზე საშუალო მოხმარებით დაერიცხება. ეს ყველაფერი ძალიან მკაფიოდ არის გაწერილი ჩვენს წესებში. აი ძალიან ხშირად გვსმენია და სოციალურ ქსელებშიც წაგვიკითხავს, როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ მისი უფლებები ირღვევა, ეს იქნება გაზის, ელექტროენერგიის თუ ასე შემდეგ მიმართულებით, მაგრამ ცდილობს რომ ვერ მიაღწევს, არ იცის ინფორმაციის ნაკლებობა, გაასაჩივროს თუ არა, სად გაასაჩივროს, მოიგებს თუ არა, წააგებს თუ არა და ბევრი კითხვა აქვს. და ამასობაში თითქმის ეგუება იმ
დარღვევას, რომელსაც აპროტესტებს. როგორ უნდა მოიქცეს ასეთ შემთხვევაში? ანუ სად მიდის საჩივრით, რამე ტელეფონის ნომერია, რამე უწყებაში უნდა გააპროტესტოს, როგორ მოიქცეს რომ დაიცვას მისი უფლებები? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვა. არ უნდა შეეგუოს პირველ რიგში და აგერ თქვენი ეთერითაც მოუწოდებთ რომ თუ რამე შეიჭრება პარებად არ შეეგუოთ და პირდაპირ მომართეთ კომისიას ან კომისიასთან არსებულ ენერგოომბუდსმენის აპარატს. ძალიან მარტივია მიმართვის ფორმა, დღეს ელექტრონულად პრაქტიკულად არავის არ უჭერს ინფორმაციის გამოგზავნა და ელექტრონულად შეუძლიათ განცხადება გადმოგზავნონ ჩვენთან. განცხადების ფორმა პირდაპირ გვიდევს საიტზე, შეუძლიათ თვითონაც აკრიფოს საჩივრის ტექსტი, როგორც მოესურვება ეს მთავარია შინაარსი იყოს და იდენტიფიცირება იყოს შესაძლებელი, ან უნდა ჩაწეროს მრიცხველის ნომერი და დავით შინაარსი უნდა იყოს რაზე გამოხატავს პრეტენზია. შეუძლია მივიდეს იუსტიციის სახლში, ახლა იუსტიციის სახლს მასიურად ფართო დაფარვა აქვს მთელი ქვეყნის მასშტაბით და რეგიონებში თუ ადამიანი სოფელში ცხოვრობს, მის სოფელში ან სოფელთან ახლოს იუსტიციის სახლში უნდა მივიდეს და იქ დაწეროს განცხადება და ელექტრონულად ეს იტვირთება და მოდის ჩვენთან, ასე რომ რამდენ ხანში მოხდება? ასევე ცხელხაზზე შეუძლია დაარეკოს ცხელი ხაზის მეშვეობით, ხო, დაახლოებით 10,000 ზოგ შემთხვევაში მეტიც წლიურად შემოდის ზარები და ცხელი ხაზის მეშვეობითაც ვახდენთ რეაგირებას, ანუ თუ კონსულტაცია გასაწევი კონსულტაციას უწევთ იქვე, თუ ხედავთ რომ შესაძლოა დარღვევას კონდეს ადგილი, ვაწერინებთ ესე თქვათ განცხადებას, ვაგზავნებთ. რამდენ ხანში ხდება ეს რეაგირება, ბატონო დავით? ყველაზე სწრაფად რამდენ ხანში? როგორც კი შემოდის განცხადება, იქვე აწერენ განცხადებას, რომ რადგან ასაჩივრებს დარიცხვას პირობითად თქვათ, გვიდრე გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, მოგმართავს ჩვენ და გთხოვს, რომ არ იქნას გამორთული დენი, წყალი თუ გაზი, რასაც ასაჩივრებს და იმავე დღესვე ჩვენ კომპანიას უგზავნით, როგორც კი განცხადებას ვღებულობთ, რომ დაუყოვნებლივ, ესე იგი, დაიწყო ამ საკითხის განხილვა სემერში და ვიდრე გადაწყვეტილება არ იქნება საბოლოო მიღებული, ნუ გამოვურთავ დენს, წყალს, გაზს. ეს არის მანამდე ჩაჭრამდე ხო არის გამართლებელი პერიოდებიც? ხო, და ვერ უჭრის, ვიდრე ჩვენთან განცხადების განხილვა საბოლოოდ არ დასრულდება. პირველი ეს არის, მეორე რადგან შემოვიდა პრეტენზია კონკრეტულ საკითხზე, ჩვენ კომუნალურ კომპანიას ვეუბნებით, რომ ამ საკითხზე ჩვენთან დაიწყო საჩივრის განხილვა და შენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია მომაწოდე. მომხმარებელს რაც აქვს მის ხელთ არსებული ინფორმაცია, ეს არის ფოტო მასალა თუ ვიდეო მასალა თუ ასე თქვათ, რაც აქვს, ხო, კვითრები ყველაფერს ვღებულობთ, კრიბავთ ამას. თუ მხარეები მოითხოვენ, რომ იყოს პაექრობა, ანუ გამოვიდეს კომისიის ხომაზე, ასეთ შემთხვევაში კომისიის ხომაზე გამოდის და არგუმენტაციის წარმოდგენის საშუალება აქვს ორივეს, თუ ესეთი სრული არ აქვს, ჩვენვე ვიღებთ ამ გადაწყვეტილებას და უგზავნით მერე უკვე შესაბამისად მხარეებს. ბატონო დავით, სანამ დავასრულებთ, ძალიან მოკლედ თქვენი შეფასება მაინტერესებს 2014 წლიდან დღემდე 19,000-ზე მეტი განცხადება. აი 19,000 განცხადების განხილვის შემდეგ თქვენ რა შტაბ-ეშტილება დაგჭათ? ამ პერიოდში კომპანიები უფრო გაიზარდნენ თვითშეგნების და პასუხისმგებლობის თვალსაზრისით თუ მომხმარებლები? ორივე იზრდება, ადრე უფრო ეგუებოდა მომხმარებელი რაღაცებს, ახლა არ ეგუება, თან მით უმეტეს გასაჩივრების წესი, მომართვის წესი გაცილებით მარტივია და შესაბამისად მოგმართავენ. ჩვენც მთელი რიგი სერვისები დავხვეწეთ, იგივე თქვათ სახლიდან გაუსვლელად 15-ზე მეტი ოპერაციის განხორციელება შეუძლია და მათ შორის დავალიანების გაგება, ქვითრის ნახვა, გადმოგზავნა და ასე შემდეგ მობილური ტელეფონიდან შეიძლება ფიფქის 303 დიეზია, ესეთი კოდი იგზავნება SMS-ის საშუალებით და იმ წუთასვე მოდის ინფორმაცია. ამანაც გაამარტივა და კომპანიების შემოწმება მიმდინარეობს. ჩვენ კომპანიებს ვამოწმებთ როგორც ჩვენთან კომისიაში არსებული ელექტრონული ბაზის მეშვეობით, რომელიც ავტომატურად გვაძლევს თეორიულ სტატისტიკას და ინფორმაციას, ასევე ყოველწლიურად ვაკეთებთ ეგრეთ წოდებული იდუმალი მომხმარებლის კვლევას, რომლის მეშვეობითაც ამოდის კომპანიებში არსებული ხარვეზები და ამის შესაბამისად მიუთითებთ კომპანიებს ეს გაასწოროთ. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი და ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო თემაზე, როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და რამდენიმე მესიჯი მივიღე მობილურზე, სადაც ადამიანებმა მომხმარებლებმა მომწერეს, რომ მათი უფლებები დაირღვა. შესაბამისად ბატონმა დავითმა აღნიშნა, როგორ უნდა მიმართოთ გასაჩივრებისთვის და აუცილებლად გამოიყენეთ ეს შანსი.